მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მე და თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ჩვეულებრივი კლასიკური ტარო და წრიული ტარო, ორივე რაიდერ ვეითის ტაროა. ლოს კარაბეუს გამოშვება. Წრიული ტარო უკვე ვიცით, როგორიც არის. ის პაზლს გვცემს პერიოდებზე, თუ რამდენად ახლოს არის ან რამდენად შორს ჩვენგან რაღაც მოცემული ჩანაფიქრი ჩვენი ან მოვლენა, ამბავი და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. პირველ რიგში ნახოთ თქვენ როგორ ხედავთ, თქვენ ხართ ბევრნი. ეს არის საჯარო გაშლა. Ვერ ვამბობ რომ ვერ მოგცემთ იმის იმედს, რომ ეს იქნება გარანტია, რომ აი ყველაზე ასრულდება ეს ინფორმაცია. Არა, რა თქმა უნდა, თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. ეს ხომ არ არის პერსონალური გაშლა, ეს არის საჯარო გაშლა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოვიდეს თქვენთვის. ნახეთ, თქვენ გახართ რაღაც სიტუაციის წინაშე, რომ არ იცით, გადადგათ თუ არა ნაბიჯი ამ სიტუაციაში. არა და თქვენია, თან გრძნობთ, რომ ეს არის თქვენი, თქვენ გეკუთვნით. თქვენი ინტერესების სფეროა. მაგრამ აღარ გინდათ თავის ადგება, თითქოს რაღაც წარსულის ცუდი მოგონებები გიშლით ხელს, რომ გადადგათ ნაბიჯი ისევ ამ სიტუაციაში. მოდით შევხედოთ აბა თქვენი წარსული. მოკლედ გადავხედოთ თქვენ წარსულს, რა იყო ეს ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. ამ სიტუაციასთან დაკავშირებით ამოვიდა ესეთი ამბავი, ასე ვთქვათ, როცა ადამიანი მეორე ადამიანს ატყუებს. Თითქოს თქვენ ცხოვრებაში იყო ასეთი სიტუაცია, ვიღაცა მოგატყუათ, აი სულ რაღაცა ახლო წარსულში. აი თქვენ ამის გამო, უარს ამბობთ და ასე ვთქვათ, თავს იკავებთ, რომ აი ამ სიტუაციაში ფეხი შედგათ. ეს არის მსგავსი სიტუაცია, რაც უკვე ერთხელ დაგმართნიათ და აქაც არ გინდათ, რომ იგივე დაგემართოთ. ვამ ნახოთ, შევხედოთ, რამდენად არის გამართლებული ეს თქვენი შიშები ამ შემთხვევაში. კი ბატონო, გამართლებულია თქვენი შიშები ამ შემთხვევაში. მაგრამ რა არის იცით, უბრალოდ დასანანია აქ რაღაცისთვის მიგიღწევიათ. დიდი ენერგია გაქვთ ჩადებული აი ამ სიტუაციაში. დიდი ენერგია და ფაქტიურად გასვლა მოგიწევთ, გასვლა მოგიწიათ, ასე ვთქვათ, და ეხლა სხვა მიმართულებით მიდიხართ. სხვა მიმართულებით, რომელიც არანაკლებ წარმატებული იქნება, მინდა გითხრათ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს აქ წარმატებას. Так, შეიძლება ამ ძრიულ ტაროსაც შევეკითხოთ, რა თქმაც არა. Წარმატება, თქვენი ახალი ნაბიჯები, ახალი მიმართულებით. ახალი მიმართულებით ნაბიჯები, წარმატება. რაღაც ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ეტაპი, ახალი ციკლი. მოლოდინის იმედი გაქვთ, აი იმედი გაქვთ, რომ რაღაცა უკეთესი დაიცურება თქვენ ცხოვრებაში, უკეთესი რამე იქნება, ახალი ეტაპი, აი ახალი წარმატებების პერიოდი, რომელიც ახლა მომავლიდან მოდის. ნახეთ, თქვენგან სამყარო ითხოვს რას იცით, გონიერებას, დიპლომატიას, ჭკუას და მეტ გამბედაობას, რომ აი ასე არიყოთ, აი ასე გაუბედავთ, რომ არიყოთ და ნაბიჯებს უკად გავდეთ და წინ რომ არ ვერ ბედავდეთ ნაბიჯის გადადგმას. Dar რომ გეშინოდეთ, რომ ვაიმე, რამე არ მოხდეს, ისე, ასე და ასე შემდეგ. Და თავი არავიტკიო თავი აი ამ რაღაცა მოსალოდნელი სიტუაციით, არამედ თქვენგან ითხოვს სამყარო,
მეტ სიყოჩაღეს, მეტ გაბედულებას. ვნახოთ აბა, აი ასეთი გაბედული და ასეთი ძლიერი რას მიაღწევთ. Წყალქვეშა დინებები, თქვენ ღებულობთ ცოდნას, სამყარო დგას თქვენს გვერდით. Რაღაცა მინიშნებები, აუცილებლად უნდა გაიზიაროთ, აუცილებლად ყურადღებით უნდა იყოთ ამ მინიშნებების მიმართ. ღვთისმფარველობა, სამყაროდან თანადგომა. Მოდით ნახოთ ახლა შევეკითხოთ. Რა თქვენთვის მოდის ახლო მომავლიდან, რა არის ეს? Რა თქვენთვის მოდის ახლო მომავლიდან, რა არის ეს? Რა თქვენთვის მოდის ახლო მომავლიდან? Გამარჯვება. Ნახეთ. Პიროვნული გამარჯვება რაღაც სიტუაციაზე, ვიღაცაზე. ვიღაცაზე გამარჯვება. Მე არ ვიცი ახლა თქვენ ვიზე ფიქრობთ გამარჯვებას. Ოსოხოში ჩანხართ ასე. Აბა ნახოთ თქვენი მიზნების მიღწევა აი ამ რაღაცა ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ოხ. წალქვეშა დინებები. Რაც თქვენ ჯერ არ იცით. Ნახეთ, აი ესე ამოვიდა. Ეს შემოვატრიალებ. Წალქვეშა დინებები, რაც თქვენ ჯერ არ იცით, ძალიან დიდი წარმატება მოდის თქვენკენ. წარმატება, დიდი სიხარული, დიდი გამართლება. Ну, მე არ ვაკონკრეტებ რომელიმე სფეროს. Შეიძლება ეს იყოს პირადი საკითხები, შეიძლება იყოს კარიერა, ბიზნესი, ფინანსი, შეიძლება ჯანმრთელობა იყოს, ან ნებისმიერი შენი თქვენი ჩანაფიქრი. იქნება აი ასეთი წარმატებული, მაგრამ ამ წარმატებას უნდა რა იცით განვითარება. აი ამ შანსებს, აი ამ პერსპექტივას ჭირდება თქვენი მხრიდან განვითარება. ცოდნა. თუ როგორ შეინარჩუნოთ? წალქვეშა დინებები. Არა, არა, ეს არ არის წალქვეშა დინებები. Ეს არის უფრო ნახეთ, მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში. Ვინ არის ეს? დასუსტებულია. დასუსტებული. Адре иго ай асети, рагаца исети злева мосили. А შეიძლება рагац танамдебобис пириц, рагац цодеба кхомда, შეიძლება полицейлиц иго, შეიძლება канондеблобаши иго, моклет адамიანი, რომელიც рагаца залауфлебас фловда. Эхла ам этапсе არის эсе. შეიძლება ეს იყოს пировнеба, რომელიც убрау თქვენზე ბძანებლობდა адре, მაგრამ ეხლა არის დამარცხებული თქვენს წინაშე. Მოკლედ, ამას თქვენ თვითონ მიხვდებით, ეხლა ვიზედაც საუბრობ, ვისაც მიესადაგება. Ეხლა ჩვენ ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ ახლო მომავალში, აი მაგალითად უახლოეს ორ კვირაში თქვენ ჩანხართ, აი ესე შემოვატრიალებ, ნახეთ, ფინანსურად გაძლიერებულს, მაგრამ პირადულ სფეროში მარტოს და უკმაყოფილოს. Ак ჩანს უფრო ეგოისტი ადამიანი, ეგოისტი, რომელიც უფრო თავის პირადულზე ფიქრობს, რაზე იცით, მატერიალურზე. პირადულზე კი არა, მატერიალურ კეთილ მოწყობაზე ფიქრობს. ეგოისტი. ტიპიური. და რა შეეხება პირადი საკითხები, ამოვიდა ასეთი, მორჩილებაში ყავდა ეს ვიღაც. სხვანაირად თქვენ უბრალოდ არ გამოგდეთ. თქვენ უნდა ბრძანებლობდეთ. აი როგორც მბრძანებელი ადამიანი ოჯახში ხო არის მაგათათ ერთი რომელსაც ყველაზე მეტად გასდის სიტყვა. აი რაღაც აი ასეთი ადამიანი. ვნახოთ თქვენი ზოგადად თქვენთვის როგორი იქნება აი ეს წელი. შევეკითხოთ. თქვენთვის როგორი იქნება ეს წელი? წალქვეშა დინებები აქ ჩანს, წალქვეშა დინებების სახით რაღაცა პერიოდი იქნება სტაგნაციის პერიოდი, უმოქმედობის ფინანსების თვალსაზრისით ვამბობ.
finanțul tău să zici, umoc mă dobis perioade, icneba, răgază perioade. Abam n-a xut şemdek, gamodareba, gamodareba. Așa ucat, rogot să zi arga cerdeba, grublebi, mazda uberau scari da gada devnis ho, izia acat, tkveni diplomatit, tkveni codinit, tkveni agretve țindă credulobit da agretve ținat grznobit ținat grznobit a cam ochedit o gurt curumi cali ținat grznobit curumi cali romet plops orive energia so gurt tetr sa se veșavs tkven hartes ai tkveni ai am mentaluri ragat ai se ti ținat grznobit da ragat tkven tavs gada irchen ta se vtkvat ibatona წყალქვეშა დინებებში ჩანს ისევ ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება. აი ესე ჩანდა. ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება, მაგრამ პირადი სფერო, პირადი საკითხები ისევ და ისევ ჩანს ძალიან ისეთი სტაგნაციურ მდგომარეობაში. არც წინ, არც უკან სვლა. მარტო ერთფეროვნება. იქოს ვიღაცა პიროვნება ყავთ, აი ესე დამორჩილებული, მაგრამ არაფერი წინ სვლა. Modit, შევხედოთ ერთი პირად საკითხებსაც მოკლედ, როგორ ხედავს, აი ამას ამოვარჩილა ესე. Დანარჩენს კი ავიღებ და ცალკე შევეკითხები. Პირად საკითხებთან დაკავშირებით მაინტერესებს. Pirat să gătește năgăvșire, bit mai interesant. Ai năhet, dăm o chile publicat, hedat vigat. Chef hedat, ac perspectiva, ram de nat chansa bam. Anu este girazev sau brupt. Rasast kven gegmat, rast kven gapt, chapi krebuli. Perspectiva, misi asrule bis, misi ganhorciele bis. Moma valshi, moma ulis perspective bi. Mokleta konkretulat, moma ulis perspective bi. Tkven chan hart, ძალიან. Zlieri. Nu raviți, zlieri. Imdina troai, cum vi traticit, vercer de bat, quentan, tkveni sapirispiros, kesic armumat geneli. Vergiți lept imdina, zlieri, hat medal, tkven mokzon mzanebluba. Mazar mokzon se tkven mzanebluba. Amitom, xișem trovași gadis, aristuase, aristuarase. Și შემთხვევაში გადის თქვენი პარტნიორი თქვენი ცხოვრებიდან. Ამიტომ სამყარო გირჩევთ თქვენ და ამოდის აი აქ როგორც რჩევების ზონაში. Გირჩევთ რომ აი ეს თქვენი ბრძანებლობა ცოტა არ იყოს უკვე მომაბეზრებელია და მომაბეზრებლად ჩანს თქვენი პარტნიორის თვალში. Სასურველია. Სასურველი ნახეთ როგორ ჩანს თქვენი პარტნიორი. Ძალიან დათრგუნული. Sevdiani, mas goni rom dasrul de surtier toba, tkveni sakcil dan gamom dinare, dam ai pakti ura tuke gamut irebuli gavz e surtier toba. Magram ari șansi, tkven azlet mas șans, rom ragacebi gamuasoros. Gamuasoros, nu albat tavi sakcil și ragac șans azlet rom gamuasoros. Apov nahot, ai am șansis micemis mere, am dinat ce zileps e spiru năba gamosore basta urtiertobis aghtgenas. Urtiertobis aghtgenas. Tkven ce-am harti ise vmarto. Ise vmarto da finansiptan ertat. Monetebis dedupali. Tipi uri. Magram nahit rachte baihla. Ez monetebis dedupali. Ari zalian gargi meu ujahi kali suata joris. Zalian gargi rom. Ai ყველა ფერი თავთავის ადგილზე, იდეალური სისუფთავე, ბავშვებისთვის წესრიგი, დროზე ჭამა, დროზე ძილი, რეჟიმი და ასე შემდეგ. Ai ოჯახში ასეთი ქალი არის გადასარევი. Სასწაული ასეთი ქალი ოჯახში, მეტად მოწესრიგებული. Ბედნიერი ის კაცი, ვისაც ასეთი ქალი შეხვდება, მინდა გითხრათ. Ასე რომ, მამაკაცებო, თუ ასეთი ქალი შეხვდებათ, დააფასეთ და შეინარჩუნეთ. Tkveni ojahi ikneba ai aseti kalis khelshi tkven moțesrigebuli saativi daqopili saativi daqopili ase vtkat modit nakhet ai kalbatoni
რომელიც იმორჩილებს არამარტო სიტუაციას, არამედ შეუძლია დაიმორჩილოს მამა კაცით საწინააღმდეგოს გეზის წარმომადგენელი. Ხა ვიღაცას მიესადაგ, ვიღაცის ცხოვრებას მიესადაგებოდა ეხლა ეს ინფორმაცია ვიღაცისას, არა, ვიღაცა იტყვის რომ რა აბსურდებს საუბრობ და ლაპარაკობ და ვიღაცას კიდე ენიშნება, ხო? Და ძალიან ახლობელი იქნება ეს ინფორმაცია. Იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად აროს კარტის გაშლის დროს. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ და ლაიქეთ. თქვენ ამ დალაიქებით მადლობას გადაუხდით ტაროს ამ ინფორმაციის სანაცვლოდ. ეს თქვენი ლაიქი, დალაიქება აუცილებელია და ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურათათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გაქვთ. დამირეკეთ და მიმესიჯეთ და იქიდანვე მოხდება ონლაინში ტაროს გაშლა ვიდეო თვალის საშუალებით. პირდაპირ ონლაინში თქვენს თვალწინ გაიშლება ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს და რა ისე როგორც ხები მთხოვენ ზოგიერთი თხოვოს უნდა გაშალეთ, ზოგადად გაშალეთ. ზოგადად გაშალეთ და მითხარით რაც ჩანს. არა ბატონებო, ტარო მასე არ მუშაობს, რა ესე ზოგადად გავშალო და თელი მაგი და გადავჭედო. კარტებით. ეს არის ტარო რაიდერ ვეითი. აი ზოგადად აი ესე რო შლიან ხოლმე ტარო, ის უფრო ლენორმანს ახასიათებს. ლენორმანზე ხდება მასე ტაროს წაკითხვა, ორაკულის წაკითხვა. მაგრამ ტარო რაიდერ ვეითის შემთხვევაში ასე ზოგადად ესე გაშლა მაგიტაზე არ არის, ნუ ვისთვის როგორ, მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში უფრო ტრიპლეტებით ვკითხულობ. ანუ 3-3 არკანით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. შეგახსენებთ კიდევ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, მომწერეთ. რაზე ვისაუბროთ? რაზე გავშალოთ ტარო? რაზე ჩაგიწეროთ საჯაროთ ვიდეო ეს გაშლა რაზე მოვახდინო, რა თემაზე? მომწერეთ თქვენი აზრი, თქვენი შთაბეჭდილებები. თუნდაც გამაკრიტიკეთ, იმიტომ რომ კრიტიკა აუცილებელია, შენიშვნა აუცილებელია. შენიშვნაზე ვფიქრობ, ადამიანი იზრდება და ვითარდება, ხო? შენიშვნების გათვალისწინებით და ეს სულაც არ არის ისეთი რამე, რომ ვეუკადრისო. ჩემთვის მისაღებია კრიტიკაც და შენიშვნაც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.